საქართველოს პრემიერთან და უმცირესობის ლიდერთან დავით ბაქრაძესთან შეხვედრის შემდეგ პირველ კომენტარს აკეთებს პარლამენტის თავმჯდომარე, რომელმაც საკანონმდებლო ორგანოს მუშაობა უკვე შეაჯამა. დავით უსუფაშვილის განცხადებას ახლა პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მომრჩეველთა სია, რომლის გადამოწმება, რომლის ასე ვთქვათ მონიტორინგი არის გაცილებით მარტივი, ვიდრე იმ შემთხვევაში, როდესაც იმ ვითარებაში, რომელიც იყო ხოლმე დღემდე. Თუმცა დარწმუნებულია, რომ საპრეზიდენტო არჩევნებისთვის მსგავსი პრობლემა არ გვექნება. ეს არის სულ, რაც მე მინდოდა მეთქვა, ზადვარ გიპასუხოთ შეკითხვებზე. მოგესალმებით, სამოწყებო კომპანია რუსთავი ერთეონა ცხომელიძე. ბატონო დავით, თქვენ ისაუბრეთ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, მაგრამ მინდა ერთ კონკრეტულ ნაწილზე შევაჩეროთ ჩვენი ყურადღება, სადაც საუბარია კვორუმზე, რომ 3/4-დან 2/4-მდე შეიცვალოს. ამას ალბათ ყველაზე მეტი კრიტიკა ახლავს ამ ნაწილს. თქვენი არგუმენტი გვაინტერესებს. მე შეგახსენებთ, რომ 1995 წლიდან მოყოლებული დღემდე კონსტიტუციური ცვლილებებისთვის დადგენილია ერთა იგივე კვორუმი, 2/3 პარლამენტის. 1995 წლიდან დღემდე. და სწორედ ამ კვორუმის პირობებში განხორციელდა 30-მდე ცვლილება კონსტიტუციაში, მათ შორის 27-28 ბოლო 9 წლის განმავლობაში, სწორედ 2/3-იანი კვორუმის პირობებში. 2010 წლის ცვლილებებით შემოთავაზებულია კორომის გაზრდა 3/4-მდე. ანუ ჩვენ შემთხვევაში 100 საჭირო ხმიდან 114 საჭირო ხმამდე. ამასობაში ამ 30-მდე ცვლილების შეტანით საქართველოს კონსტიტუციამ მნიშვნელოვნად დაზარალდა და გაუარეს და მე ვიტყოდი. ეს არ არის ჩემი პირადი შეფასება მხოლოდ. ასე რომ ჩვენ ვართ ასეთი არჩევანის წინაშე. საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ძალაში შევიდეს ის ახალი მუხლი, რომელიც მას შემდეგ უფრო მაღალ კვორუმს ითვალისწინებს საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის და ამითი გავართულოთ გაუარესებული კონსტიტუციის შეცვლის პროცესი, თუ ჯერ ვაცადოთ საკონსტიტუციო კომისიას, რომელიც ერთი წლის განმავლობაში იმუშავებს ახალ ცვლილებებზე, ფუნდამენტურ ცვლილებებზე, ანუ გავაუმჯობესოთ კონსტიტუცია ყველა თვალსაზრისით და აი მაგ რომ მივიღებთ იმ გაუმჯობესებელ ტექსტს, მაშინ დავაწესოთ მაღალი კვორუმი, ხანგრძლივი პროცედურები, რომ მისი შეცვლა აღარ იყოს ასე მარტივად შესაძლებელი. ეს არის აზრი და ეს არის არგუმენტი შემოთავაზებული ცვლილების უკან. სხვანაირად და პოლიტიკურად რომ თქვათ, ანუ პოლიტიკური ტერმინოლოგიით, ჩვენ ვართ ასეთი არჩევანის წინაშე. ნაციონალური მოძრაობის მიერ წლების განმავლობაში საკუთარ თავზე მორგებული კონსტიტუცია ჩავკეტოთ დამატებითი გასაღებით, ანუ უფრო მაღალი კვორუმით და მერე შევეცადოთ მის გასწორებას, თუ ნაციონალური მოძრაობის მიერ თავის თავზე მორგებული ეს ცვლილებები ჯერ გავასწოროთ და მოვაქციოთ ცივილიზებულ ჩარჩოებში და საერთაშორისო სტანდარტების ჩარჩოში და მერე გავართულოთ კონსტიტუციაში ცვლილების მიღება. მე მგონია, რომ სწორია ის გზა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ. კიდევ მეორებ 1995 წლიდან 2013 წლის ბოლომდე 2/3-იანი კვორუმი არსებობდა ამ ქვეყანაში. მოგესალმებით ბატონ დავით, მირიან გორგოძე მეცხრე არხი. ბატონ დავით, უნდა გკითხოთ იმ ახალ კანონ პროექტთან დაკავშირებით, რომლის შესახებაც გუშინ საუბრობდა იუსტიციის მინისტრი თია ძულუკიანი. საუბარია ანტიდისკრიმინაციულ კანონ პროექტზე, რომლის მიხედვით შემოვა ახალი ინსტიტუტი, ანუ თანასწორობის დაცვის ინსპექტორს აირჩევს პარლამენტი. გუშინ, როდესაც განიხილებოდა ეს კანონ პროექტი არასამთავრობოებთან ერთად, გამოითქვა გარკვეული მოსაზრებები იმის შესახებ, ხომ არ გადაკვეთს ეს ახალი ინსტიტუტი იგივე სახალხო დამცველის უფლებამოვალეობებს და ინსტიტუტს, მით უმეტეს თუ კი გავითვალისწინებთ იმას, რომ ბიუჯეტი არის ალბათ თქვა საჭირო ამ ინსტიტუტის შესანახად. ან თქვენი შეფასება როგორია ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და მინდა გითხოთ, როგორ ფიქრობთ, ხომ არ გახდება ეს კანონპროექტი, თქვა ნაციონალურ მოძრაობასთან, საპარლამენტო უმცირესობასთან კიდევ ერთი დაპირისპირების საგანი, ასე ვთქვათ. ეგ თუ პოლიტიკურ ძალას აქვს დაპირისპირების სურვილი და რაღაცის ხმაურის გამოწვევის სურვილი, მერწმუნეთ ამას მოახერხებს ნებისმიერ კანონპროექტთან დაკავშირებით და საერთოდ კანონპროექტის გარეშეც.
ამიტომ მე არ ვთვლი რომ რაიმე კონკრეტული კანონ პროექტი არის ამ თვალსაზრისით მომეტებული საფრთხის შემცველი, რომ ოპოზიციასა და უმრავლესობა შორის პარლამენტში რა მწვავე დებატები გამართოს და საერთოდ პარლამენტი, რომელშიც მწვავე დებატები არ იმართება, ეს არ არის პარლამენტი. Ჩვენ წლების განმავლობაში მივეჩვიეთ იმ ვითარებას, რომ რა ხდებოდა პარლამენტის დარბაზში, საერთოდ არ გვაინტერესებდა, იმიტომ რომ არაფერი არ ხდებოდა იქ. Და ორ თვეში ერთხელ შესაძლოა რომელიმე ერთი ოპოზიციონერი დეპუტატის გამოსვლა შეეტანა ხალისი პარლამენტში. Მე ძალიან უკმაყოფილო ვარ ხოლმე, როდესაც დარბაზში არ არის ოპოზიცია, ან არის ოპოზიცია და არ არის ოპონირება. Ამას უნდა შევეგუოთ, შევეჩვიოთ, რომ პარლამენტში საჭიროა და აუცილებელია მწვავე დებატები. Და მათ შორის არამხოლოდ უმრავლესობასა და უმცირესობას შორის. Მათ შორის ოპოზიციის შიგნითაც, უმრავლესობის შიგნითაც. Კანონ პროექტის განხილვა ყოველთვის უნდა იყოს, რაც შეიძლება, ასე ვთქვათ, ხმაურიანი, მე ვიტყოდი. Ეს დაწესებულებაა ასეთი პარლამენტი, ხმაურიანი დაწესებულებაა. Რაც შეეხება კონკრეტულად ამ კანონ პროექტს, ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი და ქვეყანაში ადამიანის უფლებების და ადამიანთა თანასწორობის გარანტირებას, თუ ჭირდება დამატებითი რაიმე კანონი, თუ ჭირდება დამატებითი ინსტიტუტი, მე ამ მიმართულებით თანხების გაღებების მიზანშეწონილობაზე არ დავფიქრდებოდი. იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანა, რომ ქვეყანაში იყოს თავისუფლება. Და ეს ქვეყანა ემსახურებოდეს თავისუფალ ადამიანებს და სახელმწიფო არსებობდეს იმიტომ, რომ დაუწესოს გარანტიები ადამიანების თავისუფლებას, თითოეული თქვენგანის, ჩვენგანის, სხვა ადამიანების თავისუფალი განვითარება იქნეს უზრუნველყოფილი. ამ მიმართულებით თანხების დაზოგვა თუ თქვა დამატებით ინსტიტუტების თუ საჭიროა და აუცილებელია, მე მგონი ეს გასაკეთებელია და ეს უნდა იყოს პრიორიტეტი. ამასობაში თავად კანონ პროექტი, როდესაც პარლამენტში მოვა, ჩვენ მას განვიხილავთ და უფრო კონკრეტულად მაშინ მოგახსენებთ. ცალკე ინსპექტორი თუ უფლებადამცველი ჭირდება თუ არა ამ საქმეს. თუმცა რაც შეეხება თავად სახალხო დამცველის ოფისს და მის საქმიანობას ამ ინსტიტუტს, ბევრ ქვეყანაში რამოდენიმე სახალხო დამცველი არსებობს, ასეთი მექანიზმებიც არის. სულ ცოტა ხნის წინ დაინიშნა პირადი მონაცემების დაცვის ინსპექტორი, ხო? კონკრეტულად კერძო ცხოვრების, პირადი ცხოვრების, საიდუმლოების დაცვაზე და პირადი მონაცემების დაცვის დაცვაზე დამხედველობისთვის სპეციალური პირი შეირჩა, დაწესებულება შეიქმნა. ასე რომ თუ საჭიროა, ჯობია გავაკეთოთ, აქ არ დავზოგოთ ფული. Სხვა შემთხვევაში უფრო ძვირი დაგვიჯდება შელახული უფლებების აღდგენა, კომპენსირება, სამართალდამცავი ორგანოების ხარჯები თუ დარღვეულია ხოლმე ვინმეს უფლება, სასამართლო ხარჯები, ციხის ხარჯები და ასე შემდეგ. ჯობია პრევენციული ზომები იყოს უფრო ეფექტური, საგანმანათლებლო ზომები იყოს უფრო ეფექტური და ასეთ შემთხვევაში გაცილებით მეტ თანხას დავზოგავთ ჩვენ სხვა მიმართულებით სამართალდამცავ სისტემაში. Ეს იყო პირდაპირი ჩართვა საქართველოს პარლამენტიდან დავით უსუფაშვილმა საკონსტიტუციო ცვლილებებზე და განსახილველ კანონპროექტებზე ისაუბრა.